29 აპრილს ერგნეთში ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის სამუშაო ჯგუფის რიგით 54-ე შეხვედრა გაიმართა. ადმინისტრაციული სასაზღვრო ზოლიდან რამდენიმე მეტრის მოშორებით საგანგებოდ ამ შეხვედრისთვის გაშლილ კარავში მხარეებმა ადგილობრივი მოსახლეობისთვის მნიშვნელოვანი ყველა ის საკითხი განიხილეს, რაც ბოლო ერთი თვის განმავლობაში დაგროვდა. We talked about leniency for crossings of the ABL, be it the Easter last period where no detentions were recorded, but unfortunately some of the crossing points were closed. We discussed and asked for more advanced information from participants on informing each other on military exercisings or shootings or any demining works in the vicinity of the ABL. We applauded the use of the hotline, and I think it was welcomed by everyone. There was a discussion on installation of the fences, trenches along the ABL, which impede the freedom of movement. So again, exchange of some visual information. Our discussion was also about the damaging of the information signs, green signs. So it really covered a lot of issues which are important for people and which are important for their daily lives. ანჯოლის კრეფის მოახლოებულ სეზონთან დაკავშირებით დე ფაქტო სამხედრო ოსეთის ხელისუფლების წარმომადგენელმა ხოხ გაგლოითი ქართულ სამართალდამცავებს საინფორმაციო ტიპის შეხვედრების ჩატარება ურჩია, რათა თავიდან აიცილონ ადგილობრივი მოსახლეობის დაკავების შემთხვევები. ჯანჯოლის კრეფის დროს ეგრეთ წოდებული საწვრის გადაკვეთა არაერთხელ გამხდარა ცხინვალის იზოლატორში მოსახლეობის, მათ შორის ქალებისა და ახალგაზრდების დაკავების მიზეზი. Просов сегодня было по безвести пропавшим, если не в самой встрече, не в ходе самой встречи, то состоялись встречи, значит, с одной стороны родственников трёх безвести пропавших граждан Южной Осетии, которые встретились с послом Гнедингером, послом от ОБСЕ. Стоит отметить, что ОБСЕ прикладывает определенные усилия в коммуникации с грузинскими следственными органами для того, чтобы данные дела какие-то нашли, чтобы с ними произошли какие-то подвижки, однако, к сожалению, этого не наблюдается, и если быть объективным, ОБСЕ это тоже констатирует. Самшидоба молапаракебебис каравтан ам дгэс цлебис цин угзо уклот дакаргули пирэбис оджахис цэврэбис мивиднэн. Радио თავისუფლების ინფორმაციით 2008 წლის აგვისტოს ომის დროს დაკარგული გრიგოლ ნალბანდოვის მამამ ქართული და ოსური დელეგაციების წარმომადგენლებისგან შვილის საქმის გამოძიების გაგრძელების პირობაც მიიღო. არავთან მისული სამი ცხინვალელი ქალი კი ევროკავშირისა და ეუთოს მისიების წარმომადგენლებს შეხვდა და ქართულ მხარეს გამოძიების პროცესის დაჩქარების თხოვნით მიმართა. მიმართულებით ნაყოფიერი შეხვედრა იქნა, რადგანაც მოხდა უგზო-უკვლოდ დაკარგული პიროვნებების ახლობლებთან გასაუბრება, უფრო კონკრეტული დეტალების მოძიება, რაც მოგცემ საშუალებას დავაჩქაროთ მათი მოძიების და ადგილმდებარეობის პოვნა. ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის სამუშაო ჯგუფის მომდევნო შეხვედრა ერგნეთში 25 მაისს შედგება.